Religiisa da rtsmenis tavisupleba da sitqisa da gamokhatvis tavisupleba adamianis fundamenturi uplebebia. Zogjer mtsdarad miichneven, rom es ori upleba ertmanets ezinaaqdegeba. Rams gavsebebia mat choris. Orive upleba saertianebs rtsmenis ideisa da azris tavisupleba. Religiisa da rtsmenis tavisuplebis shida ganzomileba adamianis upleba khondes miigos an sheitsvalos religian rtsmena absoluturi uplebaa da misi shezghudva daushvebelia. Gamokhatvis tavisuplebats gulisxmobs azris absolutur tavisuplebas. Rats shexeba garegan ganzomilebas, religiuri praktikis ert-erti mtavari komponenti soret gamokhatva. Magalitad religiuri shekrebebi da ritualebi, kadageba, stavleba, religiuri samosis da simbolikis tareba, religiuri dghesastavlebis aghnishna, salotsavebis mshenebloba da sva. Gamokhatvis tavisupleba ki gulisxmobs qoveli adamianis uplebas, tavisuplat miigos da gaavrtselos informatsia. Orive upleba adamianis tanastor uplebianobas, mshvidobiani shekrebisa da gaertianebis uplebas moitsavs. Orive upleba mnishnolovania tavisupali da demokratiuli sazogadoebis ganvitarebistvis. Orive uplebis gamokhatva sheidzleba sheizghudos garkveul shemtkhovebshi, tumtsa es saphuzlebi mkatsrad gansazghrulia saertashoriso da adgilobrivi kanondeblobit. Sakartvelos konstitutsiit datsulia rogorc religiisa da rtsmenis tavisupleba, ასევე აზრისა და მისი გამოხატვის თავისუფლება და უშვებელია ადამიანის დევნა აზრისა და მისი გამოხატვის გამო. ზოგი ამ ორუფლებას კონფლიქტურად მიიჩნევს, მაგალითად მაშინ, როდესაც ხედავს, რომ ზოგიერთ სახელმწიფოში განსხვავებული აზრის გამოხატვის ან ქცევის გამო შეიძლება რელიგიის სახელით ადამიანებს ჯიდნენ ან დევნიდნენ. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ რელიგიისა და რწმენის თავისუფლება იცავს ადამიანებს, რომელთაც აქვთ გარკვეული რწმენა წარმოდგენები. Და არა თავად რელიგიებს ან აბსტრაქტულ იდეებს. გამოხატვის თავისუფლება კი თავისთავში მოიცავს ისეთ გამოხატვასაც, რომელიც შეიძლება იყოს შოკის მომგვრელი და უმრავლესობისთვის მიუღებელი. აქედან გამომდინარე, დემოკრატიულ საზოგადოებაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოთქვას ისეთი მოსაზრება, რომელიც მოიცავს რელიგიური ორგანიზაციის ან დოქტრინის კრიტიკას, ან თუნდაც შეურაცხყოფელად შეიძლება იქნეს აღქმული კონკრეტული კონფესიის წარმომადგენლების მიერ. Ეს არ ნიშნავს, რომ გამოხატვის თავისუფლება შეუზღუდავია. Ამ უფლებით არ არის დაცული ისეთი გამოხატვა, რომელიც აღუვებს რელიგიურ, ეთნიკურ, რასობრივ ან სხვა ნიშნით შუღლს და ქმნის ძალადობის აშკარა პირდაპირ და არსებით საფრთხეს. სინამდვილეში რელიგიისა და რწმენის თავისუფლების გამოხატვა, რომელიც არაა დისკრიმინაციული და არ არღვევს სხვათა უფლებებს, არ ეწინააღმდეგება გამოხატვის თავისუფლებას. Პირიქით, გამოხატვის თავისუფლების მაღალი სტანდარტი იცავს რელიგიურ ჯგუფებსაც ავტორიტარული რეჟიმებისა და სახელმწიფოს მიერ მათ ავტონომიაში ჩარევისგან. არადემოკრატიულ ქვეყნებში მოქმედებს კანონმდებლობა, რომლითაც დასჯადია ეგრეთ წოდებული რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა, კრეხელობა, რწმენის ან რელიგიის შეცვლა ან გამოხატვა, რომელმაც შესაძლოა შელახოს ან შეურაცხოს რელიგიური გზნობები. Ასე დრო შეიძლება მაგალითად დააპატიმრონ მწერალი ან მხატვარი, ჟურნალისტი, რომლის ნამუშევარიც ვინმეს გზნობების შეურაცხყოფად იქნა მიჩნეული. განვითარებულ ქვეყნებში მსგავსი კანონები დიდი ხანია გაუქმდა ან მიძინებულია და მათ აღარ იყენებენ. იმ ქვეყნებში კი, სადაც მკრეხელობის, რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის შესახებ კანონები მოქმედებს, მაღალია რელიგიის სახელი ძალადობის შემთხვევები და ამგვარი ძალადობის მსხვერპლი ხშირად უმცირესობათა წარმომადგენლები, მათ შორის რელიგიური უმცირესობები, ათეისტები, აგნოსტიკოსები, ასევე ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები და სხვები არიან. ეს კანონები დისკრიმინაციულია და სახელმწიფოს და დომინანტ რელიგიურ ჯგუფებს მათი საშუალებით კრიტიკული და განსხვავებული აზრის ჩახშობა სურთ. კრეხელობის შესახებ კანონები ეწინააღმდეგება ტოლერანტობის, დისკრიმინაციის აკრძალვის პრინციპებს, გამოხატვის თავისუფლებას და არის ადამიანების დევნის იარაღი. რელიგიური გზნობები სუბიექტურია და არაგანჭრედადი. Ამიტომ აბსურდულია კანონით მათ დაცვაზე საუბარი. სხვადასხვა ადამიანს მისი რწმენისა და წარმოდგენის მიხედვით შეურაცხყოფელად სხვადასხვა რამ შეიძლება მიაჩნდეს. ამის გამო არ შეიძლება აღგრძალოთ ლიტერატურული ნაწარმოები, მხატვრობა, კინო, მუსიკა, პუბლიკაცია, პერფორმანსი, იმ რელიგიური ორგანიზაციების პრაქტიკა, რომლებიც ქვეყანაში უმრავლესობა არაა, უმცირესობათა, მაგალითად ლგბტ ჯგუფის გამოხატვის თავისუფლება და სხვა. Როგორ შეიძლება რელიგიური ჯგუფი დაუპირისპირდეს მისთვის მიუღებელ იდეასა და გამოხატვას? სიტყვის თავისუფლება საშუალებას აძლევს ნებისმიერ ადამიანს, მათ შორის რელიგიურ ჯგუფს, გამოხატოს კრიტიკა და მიუღებლობა ამა თუ იმ შეხედულებისა და პრაქტიკის მიმართ,
ქადაგებაში, სწავლებაში, საგანმანათლებლო საქმიანობაში და სხვა, ისეთი ფორმით, რომელიც არ წააქეზებს და მოუწოდებს ძალადობისა და დანაშაულისკენ. ადამიანის უფლებებისა და ღირსების დაცვა თანხვედრაშია რელიგიის ეთიკურ და ფილოსოფიურ საფუძვლებთან. Რელიგიისა და რწმენის თავისუფლება კი უკეთ არის დაცული ისეთ გარემოში, სადაც ზოგადად დაცულია ადამიანის უფლებები და თანასწორობა.